ბავშვთა უფლებების დაცვისა და მათზე ზრუნვისაკენ მოუწოდეს მოქმედ ხელისუფლებას ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა. პარტიის წარმომადგენლები დღეს თამარის დასახლებაში ტბეთის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდნენ და მათი პრობლემებით დაინტერესდნენ. მოქალაქეებმა მთავარ საკითხად უბანში სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების არარსებობა დაასახელეს, რის გამოც მათ ბავშვების ტარება სხვადასხვა უბანში მდებარე საბავშვო ბაღებში უწევთ. არიან ისეთებიც, რომლებიც მანძილის გამო პატარების სახლში დატოვებას ამჯობინებენ. ნაციონალური მოძრაობის წევრები გამოსავალს უბანში ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობაში ან პოლიციის შენობისთვის ძველი სტატუსის დაბრუნებასა და ბაღად გადაკეთებაში ხედავენ. ბაღების გაერთიანებაში კი აცხადებენ, რომ თამარის დასახლებაში ბაღის გახსნა 2016 წლისათვის იგეგმება. ისთვის ბაღი რომ იყოს ცოდნა, განათლება, ამანასთან ერთად გვაქვს ადგილები, რომ იყოს მაგის საშუალება. ვიწევს მე რთულ პირობებში ყოველთვის, არა ისეთი ამინდი, რომ შორს წაიყვანო, მოიყვანო, ვარ მარტო სახლში და ორი ბავშვით მიჭირსა. წაყვანა და მოყვანა ბავშვის. ამ უბანში ჭირდება აუცილებლად საბავშვო ბაღი. თქვენ ხედავთ, რამდენი ბავშვია ამ უბანში და არა აქვს საბავშვო ბაღი. შესაბამისად, ეს იქნება ამ უბნის მაცხოვრებელი ქალბატონებისთვისაც ძალიან დიდი შეღავათი. გამოუთავისუფლდებათ დრო ოჯახებისთვის. შესაბამისად, გთხოვთ, რომ გაითვალისწინოთ ეს. ბენზიში არის ერთი საბავშვო ბაღი 22. რა თქმა უნდა, ის საკმარისი არ არის მოსახლეობისთვის. სამომავლოდ დაგეგმილია ახალი საბავშვო ბაღის აშენება ბენზის ტერიტორიაზე და მიმდინარეობს ადგილის შერჩევა.